Ათონის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეკონომიკისა და ბიზნესის ფაკულტეტის სტუდენტების სტაჟირებას და პრაქტიკას პარტნიორ დაწესებულებებში გაივლიან. აღნიშნულ თანამშრომლობის მემორანდუმი ითვალისწინებს, რომელიც დღეს აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროსა და ბსუ-ს შორის გაფორმდა. შეხვედრის ფარგლებში დავით ბალძე სტუდენტებს რეგიონში მიმდინარე და განხორციელებულ პროექტებზე ესაუბრა. სტუდენტებს საშუალება ჰქონდათ მინისტრისთვის კითხვებიც დაესვათ. ახალგაზრდებს შენიშვნები ძირითადად ტენდერებთან და რეგიონის ეკონომიკური განვითარების სტრატეგიის არარსებობასთან დაკავშირებით ჰქონდათ. მნიშვნელოვანი მიმართულება იქნება რეგიონში საქართველოს ფინანსთა სამინისტროს აკადემიის ფილიალის გახსნა. ეს მიცემს სტუდენტებს საშუალებას, რომ გაიარონ სპეციალური პროგრამები, რაც მათ სამომავლოდ დაეხმარება დასაქმებასთან დაკავშირებით, იქნება ეს საჯარო მიმართულება თუ კერძო მიმართულება. ასევე ეს ფილიალი, ეს აკადემია გამოყენებული იქნება საჯარო სამსახურში დასაქმებული იმ ადამიანებისთვის, ვინც საჭიროებს კვალიფიკაციის ამაღლებას და გადამზადებას. ეს მემორანდუმი ითვალისწინებს თანამშრომლობას ორ ძირითად მიმართულებით, განსაკუთრებულად ჩვენთვის საჭირო მიმართულებით. ეს არის სტუდენტების დასაქმება, სტუდენტების სტაჟირება, სტუდენტებისათვის პრაქტიკის საკითხების გადაწყვეტა და მეორე მიმართულება, ეს არის ჩვენი პროფესორ მასწავლებლების ჩათვლა იმ ტრენინგებში, კვალიფიკაციის ამაღლების კურსებში, რომელსაც ახორციელებს თავად ფინანსთა სამინისტრო. ჩემი კითხვა ეხებოდა რეგიონის ეკონომიკური განვითარების სტრატეგიას, რაც მე ზუსტად ერთი წლის წინ აღნიშნე, რომ დაუსრულ ბატონ ხაბაძეს. მისგან მივიღე პირობა, რომ ამ დოკუმენტზე მუშაობა მიმდინარეობდა, თუმცა ამ დოკუმენტის პოვნა გაგიჭირდებათ, იმიტომ რომ არ არსებობს. მინისტრთანაც გამისტა ეს კითხვა, რომ ერთი წლის განმავლობაში რატომ არ შეიქმნა ეს დოკუმენტი. დაპირება მივიღეთ, რომ ხდება ამ დოკუმენტზე მუშაობა.